მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ, როგორც ხედავთ, უკვე იცნობთ ჩემს საყვარელ დასტას, ეს არის ოშო ძენ ტარო და დღეს მინდა შემოგთავაზოთ სწორედ ოშო ძენ ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. Apa vnachut, raz ganit stit tkwen. Taro ga ishleba sam variantat, romeli variantit rezonirdeba, qelaze metat. Tkwens mimartebashi ais ikneba, is informatsia ikneba tkwentvis. Apa vnachut, es ari pirveli varianti, tkwen mqopebit taros arxze, da mimdinareobs taros arxze aiseti Taro საჯარო გაშლა. Ისლება ოშო ძენ ტარო. Თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. Თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. Რაღაცა დასრულდა თქვენს ცხოვრებაში, შემოკარგო. ტკივნეულად დასრულდა რაღაც. Თქვენ ეხლა იმყოფებით მარტო. Და აი იცით რა არის. Თქვენს ფიქრებთან ხართ მარტო დარჩენილი და ვერ აღწევთ თავს ამ ფიქრებს. Da, ეს ისიც რა, გამოუშვით ეს ენერგია. Გესმით? Აი ეს არის უარყოფითი ფიქრები, რომლებიც თქვენ გუნავენ. Თქვენს დეპრესიას იწვევენ, თქვენს ნეგატიურ ემოციებს იწვევენ. Გამოუშვით გარეთ აი ეს ენერგია, განთავისუფლდით. გამოთავისუფლება სჭირდება თქვენს ენერგიებს. Გადით მეგობრებში, იარეთ ფეხით, სპორტით დაკავდით. Modit, aba, vistan aris dakavshirebuli ai es fikrebi. Aba, modit, vnachot, gavagrzeulot ekhla. Vin aris is, vistanas aris dakavshirebuli ai es fikrebi. Es fikrebi ari dakavshirebuli tkvens pirat tskhovrebasan, vit shemokargo. Თქვენ არ ხართ კმაყოფილი თქვენი პირადი ცხოვრების. Არადა იცით რა არის ისეთ ასაკში ხართ, ისეთ ასაკში, რომ უკვე აი როიტყვენ უკვე რაღაცა უნდა იღონოთ, თორემ თქვენ შეიძლება დარჩეთ მარტო. Აი რაღაც ისეთი ასაკი გაქვთ უკვე. Და შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან განიცდით ამას, ძალიან განიცდით. Ეს არის თქვენი პირველი საფიქრალი, თქვენი პირადი ცხოვრება. Modit, aba vnachot, randomat ari perspektiva, rom tkveni piradi tskhovreba, tkvens pirad tskhovrebashi gamochindes, tkveni megobari mamakatsi, aba vnachot, randomat ari perspektivashi, rogor khedavs taro am situatsias. Rogor khedavs taro am perspektivas. Perspectiva არის შემოკარგო, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. Პრობლემა არის თქვენში. Თქვენში რაღაცა ის საჭიროა, რომ რაღაცა დაძლიოთ, რაღაც უფრო მეტი სითამამია თუ რაღაცა გჭირდებათ, გესმით, რომ აი თქვენ კარები გაუღოთ თქვენს ბედს. Აი რაღაცა არის ჩაკეტილობა არის. Მოდით აბა ვნახოთ, რამდენად კარმულია ეს ჩაკეტილობა. Რამდენად უშლის ეს თქვენს ბედის გაშლას ხელს თქვენი კარმა, აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ტარო აი ამ საკითხს თქვენ ცხოვრებაში? Რამდენად უშლის კარმა თქვენს ბედის გახსნას?
Karma indenat ara. Karma indenat ara. Randinatats. Tkivneuli gamutsdileba. Tkveni tkivneuli gamutsdileba. Ushlis khels rom tkven zalyan se tamamat gadadgat nabiji. Itsit ra is soret ekhla. Ekhla rotsa saqiroa. Tkveni mkhridan nabijis tamamat gadadgma soret ekhla ikavebt tavs. Ჩემო კარგო, ერთადერთ რამეს გირჩევთ თქვენ, რომ მიყვეთ გულის თქმას. Უკვე თქვენ საკმარისი გამოცდილება გაქვთ მიღებული, აი ამ არკანიდან გამომდინარე შემიძლია ეს ვთქვა და აქედანაც. Თქვენ საკმარისი გამოცდილება გაქვთ მიღებული და შეგიძლიათ, რომ უკვე თქვენი ქვეცნობიერია იმდენად განვითარებული, მესამე თვალი, იმდენად განვითარებული, რომ თქვენ უკვე შეცდომას ნაკლებად დაუშვებთ. Ნუ გეშინიათ, მაგისი ფიქრი ნუ გაქვთ. Agrete კარგი იქნება, კარგი იქნება თუ ჩაუღრმავდებით ისე საკუთარ თავს, საკუთარ თვისებებს, თუ შეიცნობთ საკუთარ თავს და გადააფასებთ რაღაც რაღაცებს თქვენს ცხოვრებაში, გესმით? Აი როგორც საცერზე რომ დავყრით ჭადის ფქვილს და რომ გავცრით და ზევით რომ დარჩება, ხო, ეს ხატო. Აი რაღაც, აი ესეთი გადაფასებები უნდა მოახდინოთ თქვენს ცხოვრებაში. Da, დაუფიქრდეთ თქვენ აი იმ გადაფასებულს და გადმოდეთ აი მარჯვენა მხარეს, რომ აი ეს უნდა გაგეკეთებინათ და მარცხნივ მხარეს კიდევ ის, რაც არ უნდა გაგეკეთებინათ. გაიგეთ? Და რაც არის მარჯვენა მხარეს, აი იმას მიყევით. Იმას, იმ ცოდნას მიყევით. Ხოლო რაც არის მარცხენა მხარეს, ანუ რაც არ უნდა გაგეკეთებინათ, ხო? Ეს გაუშვით წარსულში. Ai ესეთი რჩევა მინდა მოგცეთ. Და ეს გააკეთეთ მედიტაციის სახით. Ან და თუნდაც განმარტოვდით ცალკე ოთახში, დაფიქრდით ამაზე, ან მედიტაცია ჩაატარეთ. Ეს ძალიან როიტყვიან გაგინათებთ გონებას და სწორგზაზე დაგაყენებთ. Აი ეს იყო პირველი ვარიანტი. Ასეთი იყო პირველი ვარიანტი. Nu nerviulot, ăla pe care mă ticneba. Asta varia gonieri. Albat o nehat. Și stoma visar da ușuia, schoreba și abei se ușe stoma vinvart. Arabi. Sau și stoma psața, sau visi nișnuluca. Mașin și stoma agari knebo, dar cu saseti și stoma. Și stoma psevs aulopt, cen, schorebas. Camusile bebit aulopt, schorebas. Როგორც პატარა ბავშვი ფეხის ადგმას აისე. Მაგრამ უბრალოდ იცით რა უნდა გაითვალისწინოთ, აი იმ შეცდომებს, რაც ჩაუდაუშვებს ადამიანი, ხო? Მეორედ, მესამედ აღარ უნდა დაუშვას. Აი რაღაცა უნდა ისწავლოს იმ ერთი შეცდომისგან. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე და იშლება ოშო ზენტარო. Ესე იგი, თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე რაზე ფიქრობთ, რა გაწუხებთ, რა ფიქრები გაწუხებთ? Სათხართ, ან ფიზიკურად კი არ ვიძახი მე სათხართ, არამედ აზრობრივად სათხართ. Ხო, საინტერესოა, ხო? Ეს არის მეორე ვარიანტი. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა. Ეს არის მეორე ვარიანტი და იშლება ოშო ძენ ტარო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Ესე თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე. Აბა ვნახოთ, რას ფიქრობთ, რა არის ეს? Აბა ვნახოთ. Აქაც ამოვიდა პირადი საკითხები. Გარკვეულწილად რაღაცა წარმატებაც ამოვიდა თქვენთან, მაგრამ ფრთხილად იყავით ჩემო კარგო ამ წარმატებასთან, ძალიან ფრთხილად იყავით.
ისეთი დიდი წარმატება ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში, რომ რაღაცა არ მოხდეს მერე. აბა ვნახოთ, განვითარება იქნება აი ამ წარმატებას. Ну, ეხლა ამჯერად თქვენი საფიქრალი არის ეს, რომ აი მთლიანად ფიქრობთ აი ამ ურთიერთობაზე, მთლიანად. Მაგრამ იმყოფებით ამავე დროს ილუზიაში. Ილუზიაში იმყოფებით. Არ გინდათ ეხლა წინასწარ კოშკებს ნუააგებთ ამ ურთიერთობაზე. Რეალურად შეხედეთ სიტუაციას. Მოდით აბა ვნახოთ, რა განვითარება იქნება ამ ურთიერთობას. Რა განვითარება იქნება ამ ურთიერთობას. Ეს ურთიერთობა თქვენ დაგანახებთ რაღაცას ახალს, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით. Თუმცა თავს კარგად გრძნობთ, ძალიან მშვიდობიანად, მაგრამ მაინც მარტო. რაღაცა სიმარტოვეს განიცდით მაინც აი ამ ურთიერთობიდან. Აბა ვნახოთ ეს მარტოობა რა არის, მართლა მარტოობა თუ უბრალოდ ამ ურთიერთობაში მარტოდ გრძნობთ თავს. Აბა ვნახოთ რა არის ეს. ეს ურთიერთობის დასასრულია, სასიყვარულო ურთიერთობის თუ რა ხდება. Ხო. Აქაც შანს ჩემოკარგო ამ ურთიერთობით. Დაღლა კიდევ გეუბნებით, აქ ისეთი აღმაფრენა გამოჩნდა აი ამ სიყვარულით, ამ ურთიერთობით, რომ ძალიან ლოგიკური განვითარება აქვს, რაც მივიღე. ეს არის უკვე გადაღლა, გამოფიტვა აი ამ ურთიერთობით, რომ თქვენ გადაცვლა ხდება. თქვენ გადაიღლებით, გადაიწყებით ამ ურთიერთობიდან. Და ვნახოთ აბა საწინააღმდეგო სქესი ამ დროს რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. Როგორ გრძნობს თავს, უფრო სწორად, როგორ გრძნობს თავს მენტალურად, როგორ გრძნობს თავს. ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. აბა ვნახოთ, პერსპექტივა მაინტერესებს ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების, ამ პიროვნებასთან. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს ამ პიროვნებასთან. აქ გამოჩნდა თქვენი ეჭვი და თქვენი ფიქრები, რომელიც მართლდება. აქ ჩანს მესამე პიროვნება მამაკაცის გვერდით. Და ამასთან დაკავშირებით სტრესი, ამ ამბავთან დაკავშირებით სტრესი და თქვენი, ну, რაღაცა დროებითი მარტოობა. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, თქვენ ძალიან გონივრულად უდგებით აი ამ სიტუაციას. თითქოს ელოდით აი ამ დაღმავალ სიყვარულის დაღმავალ პერიოდს. თითქოს ელოდით, იმიტომ რომ ეს იმდენად ბრწყინავი ურთიერთობა იყო, იმდენად ბრწყინავი, რომ აი მინდა გითხრათ და ძალიან იშვიათია, რომ ასეთი ძალიან დიდი სიყვარული ბედნიერად დამთავრდეს. ძალიან დიდი იშვიათობაა. Თითქოს თქვენ შეგუებული ხართ ამას, რომ რაღაც უნდა დამთავრდეს, რაღაც უნდა დასრულდეს და მართლაც იცით ძალიან მშვიდობიანად, ძალიან მშვიდად, ძალიან უბრალოდ უდგებით ამ საკითხს. მოდით ვნახოთ აბა, აქვე შევეკითხები, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება აი ამ ისტორიის მერე. ისე მოკლედ შევეკითხოთ, როგორ გაგრძელდება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს. აბა რა ინფორმაცია აქვს აროს. ხო, თქვენ გულნატკენი ხართ იმ ეშმაკობებით, იმ დიპლომატიური, როიტყვიან ადამიანის მხრიდან, იმ დიპლომატიურ ეშმაკური მიდგომებით, რაც თქვენ განიცადეთ ამ ურთიერთობაში. Ну, თქვენ ესე თვლით. თქვენ ესე თვლით. მაგრამ რაღაცა პერიოდი ხო იყავით ბედნიერად? ხო იყავით. იმასაც ჰქონდა გრძნობა, თქვენს ჰქონდათ გრძნობა. მაგრამ
ისე ამოწურა ამ გრძნობამ თავისი, აი როიტყვი რესურსები, ამოწურა. Და დადგა ის, რომ იმ ადამიანს უკვე დასჭირდა რაღაცა ნიღბის მორგება, რაღაცა პერიოდი, რომ თქვენთვის გული არ ეტკენინებინა გესმით, რომ მას უკვე აღარ ქონდა ის ლტოლვა. Აი წარმოიდგინეთ ყოველ დღე, რომ მივირთვათ თაფლი, ხო, დიდი დოზებით. Რამდენიმე დღეში თქვენ დანახვა აღარ მოგინდებათ იმ თაფლის. Აი რაღაც, აი ახაც ისეთი დოზებით ჩანდა აი სიყვარული ეს ურთიერთობა, რომ ძალიან ლოგიკურია ისეთი გაგრძელება. თქვენი გრძნობები ჩანს, თქვენი ემოციები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბუნებრივად მიგაჩნიათ აი ეს, როგორც განვითარდა ეს თქვენი ურთიერთობა, თქვენი ცრემლები ჩანს, გწყდებათ გული ამ ურთიერთობაზე და იცით არამარტო ურთიერთობაზე, თვითონ აი იმაზე, როგორც დაასრულა იმ პიროვნებამ ეს ურთიერთობა. Არ იყო საჭირო აი ასეთი, როიტყვიან, ფარისევლური მოქცევა თქვენს მიმართ. Არ იყო საჭირო. Ხო, აი ეს იყო მეორე ვარიანტი. Და მოდით ასე არ დავამთავრებ და მოდით შევეკითხოთ, აბა, თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენს პირად ცხოვრებაში რამდენად არის პერსპექტივა? Როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? Როგორ ხედავს ტარო? Აბა, მე მხედველობაში მაქვს სხვა მამაკაცი, როიტყვიან, ერთ გული მეგობარი. Აბა, ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას თქვენს მომავალში, პირად ცხოვრებაში, როგორ ხედავს ტარო? Ხო, რაღაცა პერიოდი თქვენ როიტყვიან, არავის არ გაიკარებთ. Რაღაცა პერიოდი გექნებათ ესეთი. კი, ხო, და ძალიან შორს უკვე აღარ გავშლი. ხო, ნუ ეს არის როიტყვიან სარეაბილიტაციო პერიოდი, უნდა გაიაროთ თქვენ, როგორც აი ამ სიტუაციის დასრულებასთან დაკავშირებით. Მინდა გისურვოთ შემოკარგო ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და მიიღეთ აი ეს განსაცდელი თქვენი სულის კურნებად. თქვენი სულის და სხეულის კურნებად მიიღეთ. რამდენადაც ყოველი განსაცდელი ჩვენ სულს კურნავს და სხეულს. გავშალეთ ორი ვარიანტი და დაგვრჩა კიდევ ერთი ვარიანტი, მესამე ვარიანტი. რომელი ვარიანტის ინფორმაციაც უფრო მიესადაგა თქვენ სიტუაციასთან, ხო? აი ეს იქნება თქვენი. Მე არ მიყვარს ეს ლატარიის პრინციპით, რომ აი ამოირჩიეთ რომელიმე ვარიანტი და ესე. Რამდენადაც წარო მიცის დაპროგრამება. Მე ამას ხშირად ვიმეორებ ჩემს ვიდეოებში. Წარო მიცის დაპროგრამება, აი მაგალითად ადამიანმა ამოირჩია რაღაცა კარტი, ხო? გამომატრიალე და არის საშინელება, ხო? აი მე ეს არკანი იწყებს მუშაობას იმ ადამიანის ცხოვრებაში და რაში გაწყობთ ესეთი რაღაცა, ხო? ხო, ესეა. Და ამიტომ მე მირჩევნია, რომ ასე დავაყენო საკითხი, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. ძალიან ლოგიკური, ძალიან მშვიდობიანი მიდგომაა. თუ არ რეზონირდება, გაუშვით მაშინ ეს ვიდეო და სხვას უყურეთ. Ხო, მესამე ვარიანტი ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენი უპირველესი საფიქრალი ეხლა ამ ეტაპზე, ანუ აზრობრივად სად იმყოფებით თქვენ? აზრობრივად სად, ვისთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ სიტუაციას ოშოძენ ტარო. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია არის ასეთი. აქაც ჩანს სულიერი ზეიმი, აღფრთოვანებული ხართ თქვენი ახალი აღმოჩენით. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს აღმოჩენა. თქვენ ხართ მზად ცხოვრებისეული გამოწვევების მიმართ. Ну, в любом случае, მზად ხართ თქვენ ამისთვის, ენერგია გაქვთ. შეგწევთ ეს ენერგია და ხალისიც.
და გამოცდილების მიღებისთვისაც. Აბა, ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება როგორია, როგორ გამოიყურება დღეს. Пиради საკითხები როგორ გამოიყურება დღეს. Ак пиради საკითხები არ ჩანს, უფრო კარიერა ჩანს. Вынахот. Угу. Карьера ჩანს აქ. Карьера ჩანს შემოკარგო უფრო მეტად და ну пират საკითხებზე ფიქრი და რაღაცა ილუზიაში იმყოფებით, რომ აი ასე გინდათ, ასე გინდათ, ასე გინდათ. ეს გაშლა უფრო შეეხება შუა ასაკის ქალბატონს, რომელსაც აქვს გარკვეული გამოცდილება მიღებული ცხოვრებაში და მოციფული ასაკი. ხო, გარდა ამისა, აქ ჩანს კარიერული ამბები და აგრეთვე შემოქმედებითად დაკავებული ეს ქალი, დაინტერესებული რაღაცა თავისი საქმით. Და იცით რა არის, რა ჩანს? Იმისათვის რომ წარმატებას მიაღწიოთ აი ამ თქვენ საქმეში, ხო? Რაღაც უნდა გაიღოთ. Უფრო მეტად. Შეიძლება თქვენ არ გაქვთ საშუალება ფინანსური, მაგრამ აი ეს საქმე თვითონ, ხო? Რასაც ხართ შეჭიდებული, ითხოვს თითქოს უფრო მეტ გაღებას. Არ ვიცი ეს ქველმოქმედება საჭირო თუ თვითონ ამ საქმეში ჩადება ფინანსების, მაგრამ აი უფრო მე მგონი უფრო ქველმოქმედება. Აბა გადახედეთ თქვენ ცხოვრებას, როგორ გაგიტარებიათ ცხოვრება, გაგიციათ ადამიანებზე, აი ესე არის თქვენს ბუნებაში ვთქვათ ქველმოქმედება, დახმარება ფინანსურად. Თუნდაც ბუნების შვილებს ფისოს რომ აჯამოთ საჭმელი ან ცუგას, და არის თქვენს ბუნებაში ესეთი რაღაცა? Აი თუ არ არის, აი ეს კარტი ზუსტად მაგის მანიშნებელია, რომ გამოიმუშაოთ აი ესეთი ხასიათი, ესეთი ბუნება, რომ აი მაგალითად ქუჩაში მიდიხართ, დაინახავთ ცუგას, ფისოს, ან თუნდაც გაჭირვებულ ადამიანს, რომელიც ხელით გაწვდილია, ხო? Და ამ დროს გაქვთ ჯიბეში რაღაცა გარკვეული თანხა. Ამოიღეთ 20 თეთრი, 10 თეთრი, თუნდაც 5 თეთრი, უბრალოდ რომ მიეჩვიოთ გესმით თქვენი სული, თქვენი აი ეს ბუნება, ხო, რომ მიაჩვიოთ ასეთ გაცემას, დახმარებას გესმით, დახმარებას. Და მარტო საკუთარ თავზე არ უნდა ფიქრობდეთ. აი უბრალოდ აი ამისი თქმა მინდოდა, ხო? საკუთარ თავზე არ უნდა ფიქრობდეთ მარტო. ხო, აქ ჩანს თქვენი თავგადასავალი. ძალიან მიზანდასახულად მიაბიჯეთ და დგავთ ნაბიჯებს, მაგრამ მინდა აქ გაგაფრთხილოთ შემოკარგოთ ამ პლუს ილუზიაშიც იმყოფებით და ამ პლუს კიდევ ნაბიჯებსაც დგამთ, რომ იყოს ძალიან გაბედულს, რომ აი აქ იყოთ ფრთხილად, როგორც ახლა დადგმული ბავში მიაბიჯებს და შეიძლება საფრთხეში ჩავარდეს, ხო? აი ისეთი სიტუაცია არის აქ და ჯერ გათვალეთ, ხო? გათვალეთ წინ, სადაბიჯებთ და მე ისე გადადგით ნაბიჯი. ასე გირჩევთ, ასე მოიქეცით. აბა მოდით, როგორ ხედავს ტარო თქვენს ახლო მომავალს, აი მაგალითად 6 თვის მანძილზე, აბა ვნახოთ. იმიტომ ას გეუნებით, ძალიან ფრთხილად იყავით. მიაღწევთ რაღაცა წარმატებას. კი, ნამდვილად მიაღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. მაგრამ ძალიან მალე ექონება ამ წარმატებას საშიშროება. ძალიან მალევე. მიუხედავად ამ საშიშროებისა, თქვენ მაინც არ კარგავთ და არ ყრით ფარხმალს. თქვენ ეთყობა ხართ აი ბუნებით, ძალიან ძლიერი პიროვნება ხართ, იცით? Ძალიან ძლიერი, მაგრამ ერთადერთი ნაკლი, რაც აი ახლა აი ამ ვარიანტში ამოვიკითხე, ეს არის თქვენი ზედმეტად მომჭირნეობა, ხელმომჭირნეობა. გაითვალისწინეთ შემოკარგო, აი ეს უბრალო რჩევა, ქველმოქმედი, ცოტა დოზირებულად ქველმოქმედი გახდით. ეს არის აუცილებელი.
რაც შეზდის ადამიანს ფინანსური შემოსავალი, ხო, იქიდან აუცილებლად მცირე უნდა გასცეს გაჭირვებულზე, ქუჩის მიუსაფარ ცხოველებზე. ხომ გესმით? Ai ისწავლეთ, სამყაროსთან დამოკიდებულება ისწავლეთ. Nu იქნებით სამყაროდან განცალკევებული. Nu იქნებით ჩვენ სამყაროში ვცხოვრობთ, ჩვენ მართ მიკროსამყარო და ვცხოვრობთ ამ დიდ სამყაროში. Და უნდა ვიყოთ აი როეთქან სიყვარულით და აი ამ ყურადღებით უნდა ვიყოთ გამსჭვალული საერთოდ ზოგადად, აი ადამიანების მიმართ, ცხოველების, ფრინველების მიმართ, მცენარეების მიმართ, სამყარო ითხოვს ამას ჩვენგან. Თქვენ რომ არ ყოფილიყავით, აი ესეთი მომჭირნე, უხეშად რომ ვთქვა ძუნწი, უხეშად რომ ვთქვა ძუნწი, ძუნწი რომ არ იყოთ და რომ არ ყოფილიყავით, უფრო კარგად წარიმართებოდა თქვენი კარიერული აი ეს წარმატება. Უფრო კარგად და არ იქნებოდა ასე ძალიან უცსაბედი დასრულება ამ წარმატების. Არ იქნებოდა აი ეს უცსაბედი დასრულება. Მიუხედავად ამისა, აქ ჩანს თქვენი ძლიერი ბუნება და აგრძელებთ როიტყვიან სვლას. Ღმერთმა ხელი მოგიმართოთ და გაითვალისწინეთ უბრალოდ აი ეს რჩევები და უფრო კარგად იქნებით. Ხო, აი ეს იყო მესამე ვარიანტი. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება და ისეთი ცხოვრება ქონოდეთ, როგორიც თქვენ გინდათ. Და თქვენი მიზნების და გეგმების ასრულებას გისურვებთ. Ასე დამგვარად შემოკარგებო, გავშალეთ ტაროს კარტი, ოშოზენ ტაროს კარტი სამ ვარიანტად. Რომელი ვარიანტი რეზონირდა თქვენთან მემართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგცეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Აგრეთვე დაალაიქეთ ვიდეო. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი. მოიწონეთ ვიდეო, რომ ეს არის მადლიერების გამოხატულება, ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა მოხდეს. ტაროსა და თქვენ შორის, ტაროსგან მიღებული გაქვთ ინფორმაცია და თქვენ მადლიერება გამოხატეთ აი ასეთნაირად. ხოლოდ მოიწონეთ, მეტი არაფერი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.